აქტიურად მიმდინარეობს გაგარინის ქუჩის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომელიც მოიცავს ხახულის ქუჩისა და გენერალ ასლან აბაშიძის დამაკავშირებელი ახალი გზის მშენებლობას. უკვე სრულად მოეწყო მიწისქვეშა კომუნიკაციები, გამოიცვალა სანიაღვრე არხები და აქტიურად მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები საფეხმავლო ბილიკების, ბორდიულების, გარეგანათების სისტემის მონტაჟისთვის. გარდა ამისა, პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია 750 მეტრი ასფალტის საფარის დაგება. პროექტი ითვალისწინებს ორფენიანი ასფალტბეტონის საფარის მოწყობის სამუშაოებს. აღნიშნული მონაკვეთი დაუკავშირდება ხახულისა და გენერალ აბაშიძის ქუჩებს და პროექტის ღირებულება შეადგენს 4 200 000 ლარს და დასრულების კვადრატ განსაზღვრული არის 2026 წლის 30 მარტი.